რადგან შენ ჩვენს მსმენელებს მიმართებ, მე ჩემი უფლებითაც ვისარგელებ და შენსაც გეტყვი. ფილოტას ამ შემთხვევაში თავად რო აიღო ინიციატივა საკუთარ თავზე და დაეწყო რაღაცა ტიპის გამოძიება, ის ორი ადამიანი დაეკავებინა დაკითხვები და დამატებითი ინფორმაციის მოპოვების ან გადამოწმების შემდეგ მიეღო გადაწყვეტილება ალექსანდრეს საქმის კურსს ჩაყენებასთან დაკავშირებით. ალბათ. მაშინ იქნებოდა დამაჯერებელი მისი ეს მიდგომა, რატო არ ჩააყენა მომენტალურად. ამიტოა საკამათო. დიდი მადლობა რომ ეს თქვი. კი. რატომ არ აქნა? ან თვითონ დაებარებია ეს დინოს. მაგას ვამბობ რა, ანუ თვითონ რომ მაგრამ მეორე მხრიდანაც შევხედოთ. ჯერ რატო დატოვა ასე უყურადღებობთ ეს თემა? მაშინ რატო არ მოკლა თვითონ? თუ შეთქმული იყო, მაგაც ეჭვი მაქვს. თუ მონაწილე იყო და ორგანიზატორი, ამ ამბის მიმტანი იქ კართან რო დახვდა, ეს ცოცხალი რატო დატოვა? იმიტომ რომ ეს ხო დღეს თუ ხვალ ამ ამბავს მიიტანდა. ანუ ყველა მიმართულებით შეკითხვა კიდეა. ან თუ არ იყო შეთქმული, მაშინ თვითონ რატო, კაი, ამ მეფესთან არ გინდა ხო ეს მაშინ შეცდომა დაუშვა. ბოდიში და სიაფანდი ამბავი შეიტანო და არ შერცხვე, მაგრამ დაელაპარაკე იმას, ხო, დაიბარე შენ თვითონ, შენ რებს არ აკუნებ დინოს საკამ. კაი, აქ შენი შეკითხვა ლოგიკურია. არის მეორე შეკითხვა, თუ შეთქმული არის, მაშინ თვითონ უნდა მოეკლა. ორი დღე რატო გაწელა? კი.